ზურა ბატიაშვილი რონდელის ფონდის მკვლევარია, მზადრო მოპასუხოს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით, ბატონო ზურა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი, პირდაპირ ადამიანი, რომელიც ყოველწუთიერად იღებს სიახლეებს უკრაინის ფრონტიდან პოლიტიკური ელიტის შესახებ, ძალიან მეპირადად ვადევნებ ხოლმე თვალს თქვენს წყაროებსაც. მინდა კითხოთ, რას ეფუძნება ზელენსკის ბოლო განცხადება, რომ სტრატეგიული გარდატეხა უკვე მოხდა და გამარჯვებისკენ მიდიან უკრაინელები? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას ის, რომ სხვადასხვა ნიშნები გამოჩნდა იმის, რომ სიტუაცია ნელ-ნელა გარდატეხისკენ მიდის და ერთ-ერთი მათ შორის დღესაც იყო, მაგალითად, როდესაც რუსეთის ხელმძღვანელობამ განაცხადა, რომ თითქოს 16000 მებრძოლი სირიიდან მზად არის ჩამოვიდეს და იბრძოლოს უკრაინის წინააღმდეგ. ეს არის ერთ-ერთი ნიშანი სწორედ და რატომ ახლა გეტყვით. ეს არის რეჟიმი, ხელმძღვანელობაში მაქვს ასადის რეჟიმი, რომელიც თავად ჩადის მკვლელობებს და კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაულს რუს სამხედროებთან ერთად საკუთარ ტერიტორიაზე და სწორედ რუსეთის ხელმძღვანელობამ გადაარჩინა ეს რეჟიმი. და მოგეხსენებათ, ეს ერთ-ერთი ის ქვეყანათაგანია, რომელმაც აღიარა ჩვენი სეპარატისტული რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა. კი ბატონო, რომ არა პუტინი ასადის რეჟიმი საერთოდ არ იქნებოდა, ის ვალშია პუტინთან ეს გასაგებია. კი ბატონო. იქით არიან დასახმარებლები ესენი და დიდი ხნის განმავლობაში ეხმარებოდა პუტინი და იქაც ხოცავდა ბავშვებს და მოხუცებს და ქალებს და მათ შორის სხვათა შორის ქიმიური იარაღსაც იყენებდა. და დღეს, როდესაც ერთი რომ ესენი არ არიან მებრძოლი ხალხი და არავითარ ძალას არ წარმოადგენენ, იმაზე უფრო სუსტები არიან, ვიდრე ვთქვათ, კადიროვის რაზმები იყო და ამ ბოლო დღეებში ვეღარ ვხედავთ კადიროვის რაზმებს, ის სურათების გადაღებას, ვიდეო კადრების გადაღებას და ასე შემდეგ. უკრაინის ტერიტორიაზე ესენი კიდევ უფრო ნაკლებად ბრძოლის უნარიანები არიან. მიყავთ უბრალოდ საზარბაზნე ხორცად, იმიტომ რომ ეს საზარბაზნე ხორცით გამოელიათ. კი ბატონო. და ვერც 16000 ვერ იქნება რაოდენობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ როგორც კი ისინი მოხსნიან და წავლენ ფრონტებიდან, სირიის ფრონტებიდან, მაშინვე ოპოზიცია შეუტევს მათ და თავად ასადის რეჟიმ შეექმნება დიდი პრობლემები. ამიტომ ეს არის ასე ვთქვათ სასოწარკვეთილების ნიშანი და ნაბიჯი რუსეთის მხრიდან, როდესაც ასადის რეჟიმის მებრძოლების იმედზე ღარჩები. და ალბათ ერთ-ერთი ესეც იგულისხმა, რა თქმა უნდა, სხვა ნიშნებიც არის, მაგრამ ერთ-ერთი ესეც არის. ასევე ლუკაშენკო არის დღეს კრემლში პუტინის სტუმრად, პუტინთან სტუმრად და მასაც საზარბაზნე ხორცს თხოვს პუტინი, თუმცა აქ არის პრობლემა. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ბელორუს როგორც ასეთი არ ყავს მომზადებული საკუთარი შეიარაღებული ძალები. მას მომზადებული ყავს სპეცდანიშნულების რაზმები მიტინგების და გამოსვლების დასარბევად. აი სწორედ ამიტომ მას არ აქვს იმედი იმის, რომ თუ იქ შეიყვანს ბელარუსის ჯარებს, ისინი უკან არ მოუბრუნდებიან და თავად ლუკაშენკოს არ შეუქმნია პრობლემას, იმიტომ რომ რეალურად ლუკაშენკო ეხლა ჩამოკიდებულია მოსკოვზე და ასევე მოსკოვის ბედზე. როგორც იქნება პუტინის ბედი, იგივე იქნება ლუკაშენკოს ბედი. შეიძლება ითქვას, რომ ავტორიტარი ლიდერების ბედი დამოკიდებულია ახლა უკრაინის გამარჯვებაზე, რაღაცნაირად ერთად სრულდებიან ისინი, ასეთი განცდა იქნება, თუ უკრაინა გამარჯვებს ამ ომში. რასაკვირველია, პუტინმა ცოტა ხნის წინ ახსენა სიტყვა პოზიტიური ძვრები მოლაპარაკებებში. რა შეიძლება იყოს მისთვის პოზიტიური ძვრები? ცალსახა ის ნეიტრალიტეტს ითხოვს, დე ნაციფიკაციას, ასე ვთქვა, დემილიტარიზაციას უკრაინის. ეს იყო მისი მაღალი თამაშა, რომელსაც არ წევს არც ერთ მოლაპარაკებაში, მათ შორის ბოლო საუბარში მაკრონთანაც იგივე გაიმეორა მან. რა შეიძლება ნიშნავდეს ეს ფრაზა პოზიტიური ძვრები მისგან? პოზიტიური ძვრები მისგან ალბათ ნიშნავს იმას, რომ ნელ-ნელა რუსულმა მხარემ დაიწყო გათვითცნობიერება იმისა, რომ არ გამოუვიდათ და ჩავარდა ეს ავანტიურა და აუმში არ აქვთ მათ სამხედრო გარდატეხის შეტანის საშუალება და ერთგვარი სიგნალი შეიძლება იყოს, რომ მზად არის მოლაპარაკებებზე, შემდგომ მოლაპარაკებებზე. მოლაპარაკებაზე აქამდე რასაც ითხოვდა რუსული მხარე,
იყოს რომ კაპიტულაცია გამოეცხადებინა უკრაინას, რატო უნდა გამოაცხადოს ქვეყანამ კაპიტულაცია, მითუმეტეს იმ ფონზე რომ არც ერთი დიდი ქალაქი მას არ დაუკარგავს და ყოველ ნაბიჯზე უდიდეს წინააღმდეგობას უწევს. კი ბატონო. ამიტომ თუ ვიღმეს მოუწევს დათმობა, ეს რუსეთია და რუსეთს მოუწევს აქ დათმობა და არა მხოლოდ და რაც უფრო მალე დათმობს, მით შეიძლება უკეთესი იყოს მისთვის, როგორც ასეთის. კი, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ პუტინის მსგავსი ლიდერი ბადნო ზურა, რომელიც დათმობაზე მიდის, ანუ გადის უკრაინიდან ყველაფრის გარეშე, სცენარები ვრცელდება, აი უკრაინის მხარე ავრცელებს ინფორმაციას, პუტინი ტერაქტს ამზადებს ჩერნობილზე, რომ მე ეს ყველაფერი დააბრალოს იქით უკრაინასო, იქ გაეროში ხდომას ითხოვს, ქიმიური იარაღი აქვს გინდა თუ არა უკრაინასო და ჯონსონმა თქვა სავარაუდო თვითონ გამოიყენა ნებს უკრაინაში ამი არახსო და სტრატეგიული გადაადგილებები მიდის გადანაწილება მისი ძალების სხვადასხვა მიმართულებით უკრაინაში ტაქტიკას სვლის დამნებებელს არ გავს რაღაცას გეგმავს არ მეთანხმებით მე არ ვამბობ რომ მე არ ვამბობ იმას რომ დღეს და ხვალ დაანებდება და გავა ასე ამის მოლოდინი ალბათ არ უნდა იყოს ის გავა მაშინ როდესაც დაინახავს რომ მისი ძალების მინიმუმ 50% განადგურებულია. დღეს მდგომარეობით 25-30% არის განადგურებული და ალბათ ერთი ამდენი დრო კიდე დასჭირდება დანარჩენის იმ დონემდე განადგურებას, რომ რუსულმა მხარემ კეთილიენებოს და გასვლაზე დაიწყოს მოლაპარაკება. რაც შეეხება ქიმიურ და სხვა სახის შესაძლო შეტევას, რუსეთი წეღანად თქვი ამაში შემჩნეულია და გაკეთებული აქვს მას ეს ასადის რეჟიმთან ერთად სირიაში, მათ შორის ქალაქი ალეპო აქვს მთლიანად დანგრეული, რასაც ახლა მარიოპოლში, ხარკოვში და კიევის მიმართ აკეთებს, სწორედ ეს არის ეს გროზნოს და ალეპოს სცენარის გამეორება, თუმცა აქ დიდი შეცდომა და ვერ გათვალა ის კონტექსტი, რომელშიც ეს ყველაფერი მოხდა და ახლა ხდება. გროზნოს და ალეპოს შედარება მაშინ იმ უკრაინასთან, რომელიც ტერიტორიული სიდიდით, მოსახლეობის რაოდენობით, გეოგრაფიული მდებარეობით და საინფორმაციო ხანაში, როდესაც ყოველ წუთა შეიძლება ადამიანმა პირდაპირ ეთერში გაიგოს რა ხდება, ძალზე ძნელია ამისი ამაზე ადამიანებისთვის თვალშინაცრი შეყრა, იმიტომ რომ ყველა ყოველდღურად ხედავს იმ სიმხეცებს, რომელსაც ეს რეჟიმი ჩადის და საბოლოო ჯამში მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი გასამართლებიან და პასუხს აგებენ კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულებს. ამის სიგნალი ერთგვარად ჰააგა მოქცა სამი დაკავებულზე. კი ბატონო, დაკავების ორდერის გამოცემის ინიციატივით ბოლოს და ბოლოს 14 წლის თავზე ჩვენ ნახეთ პირველი დაკავების ორდერები. ეს ფიქრობ თუ არა არის ახლა სიგნალი ზუსტად უკრაინაში იგივეს ვინც ჩადის მათთვის, რომ თქვენ გელით სამხედრო ტრიბუნალი, თქვენ გელით ჰააგა. რა თქმა უნდა, ეს არის სიგნალი და იგივე ლავროვს გუშინ ანტალიაში შეხვედრის დროს ეტყობოდა ნერვიულობა, გამოცდილი დიპლომატია და წესით არ უნდა შეტყობოდა, მაგრამ აშკარად ეტყობოდა ქცევაში და საუბარში ეს ნერვიულობა. ყველაზე უკეთესად დღეს თუ ვინმე მიცის რუსეთში რა ელის ამ ქვეყნის ხელმძღვანელობას, ეს არის საგარეო საქმეთა მინისტრი და ალბათ მალე დადგება იქ დღეს, როდესაც ბავშვების და ქალების უკლელები პასუხს აგებენ თავიანთი ჩადენილი დანაშაულის გამო. კი ბატონო, ტაქტიკაზე მინდა კითხოთ კიდევ ბატონო ზურა, ახალი ქალაქები, რომლებიც არც თუ ისე ახლოს არიან ერთმანეთთან, დნეპრი, ლუცკი, ივანო-ფრანკოვსკი, დაბომბვა ამ ქალაქების, მწვანე დერეფნების არ შენარჩუნება, მარიოპოლი ალყაში და მაინც ვერ აღება ვერც მარიოპოლის, ვერც ხარკოვის. რატომ გაშალა ეს ფრონტი ახლა? რისი მიღწევა მათი მიზანი? კიევის აღება მაინც თუ რომელიმე ქალაქის აღება მაინც, რომ რაღაც წარმატებაში ჩაეთვალოს მე-16 დღეს ომიდან? ეს არის იგივე მეთოდი, რუსეთი ახალ რამეს ხო არ იგონებს, უბრალოდ იგივე სიმეორებს, რაც აქამდე გაუკეთებია. ეს არის იგივე სოხუმში, რაც გააკეთა თავის დროზე, მერე გააკეთა გროზნოში, შემდეგ გააკეთა ალეპოში. ეს არის მასობრივი დაბომბვები სამოქალაქო მოსახლეობის დახოცვის ჩათვლით, იმიტომ რომ ის მოსახლეობა გატეხოს და აიძულოს ჩაბარება, მაგრამ არავინ არაპირებს ჩაბარებას, კიდევ ერთხელ ვამბობ, მასშტაბში შეეშალა მას, ქართულებში დიდი სერიოზული შეცდომა აქვს, არავინ არაპირებს ჩაბარებას, ყველა აპირებს ბოლომდე ბრძოლას და
ასეც იქნება საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დამთავრდება უკრაინის გამარჯვებით. ნატო და პოზიციონირება დასავლეთის ციშაკეტვაზე უარი, მაგრამ მოიერი შეჯეტები მიაღწევს საბოლოოდ როგორც ჩანს მაინც უკრაინამდე. ამ ნაწილში რომ გითხრათ, რას უნდა ელოდოს უკრაინა, რა დოზით დახმარებას ციშაკეტვასთან დაკავშირებით ჯერჯერობით უარია. ცის ჩაკეტვა არ ნიშნავს მაინც და მაინც ჯეტების მოიერი შეჯეტების გადაცემას. ცის ჩაკეტვა საჰაერო თავდაცვის სისტემებითაც შეიძლება და სწორედ ეს არის, რაზეც უკვე თანხმობა არის და დიდი ბრიტანეთი გადასცემს უახლეს საჰაერო თავდაცვის სისტემებს, რომელიც კიდევ უფრო ეფექტიანი იქნება ვიდრე დღევანდელი სისტემებია უკრაინის და ჩვენ ხედავთ, რომ იგივე რამდენიმე დღის წინ მასიურად ჩამოგდებული რუსული საფრენი აპარატების შემდეგ შემცირდა რუსული საჰაერო ავიაციის სამხედრო ავიაციის გამოყენება, ერთეული შემთხვევამდე გადავიდა. თუმცა მეორეს მხრივ არის რაკეტების პრობლემა, რაკეტების გადაჭერის სისტემა არ აქვს უკრაინას, უფრო სწორედ ბუკები აქვს, მაგრამ ის ნაკლებად ეფექტიანია. თუმცა აქაც არის ერთი მნიშვნელოვანი საგულისხმო ფაქტი. რუსებს ამ შეიარაღებისთვის საჭირო ჭურვების დიდი ნაწილი უკვე ამოეწურა და ახლა ამაშიც პრობლემას განიცდის. ანუ რეალურად არამხოლოდ ცოცხალ ძალაში განიცდის იგი პრობლემას, არამედ განიცდის სამხედრო ტექნიკაში პრობლემას, თუნდაც საფეთქებული და ხელში ჩაგდებული უკრაინელების მიერ ხელში ჩაგდებული ტექნიკის რაოდენობას რომ შევხედოთ, არის ძალიან დიდი ციფრები, სერიოზული ციფრები. და აქვე გკითხავთ მარიუპოლის მნიშვნელობაზე, სერიოზულ ციფრებთან ერთად თქვენ დანაკარგი ახსენეთ, რატომ არის ასეთი ჩაციკლული მარიუპოლის ხელში ჩაგდებაზე რუსეთი? ალყაში ყავს რამდენიმე დღეა იქ მოქალაქეები, აი ბომბავს, მართლა გაუგონარი კადრები ვნახეთ, სამშობიარო შვიდობიან მოქალაქეს მაქსიმალურად დაშინებისთვის, რომ იქნებ ხელში ჩაიგდოს ეს ქალაქი. რატომ მარიუპოლზე ასეთი აქცენტი? ერთი ალბათ იმიტომ, რომ მარიუპოლის აღებით იგი საბოლოოდ დაასრულებს ყირიმიდან დონბასისკენ მიმავალ გზაზე კონტროლს აიღებს და აზოვის ზღვასაც თავის შიდა ტბად აქცევს. მაგრამ ამავე დროს მარიუპოლი იმითაც არის მნიშვნელოვანი, რომ ეს მეტნაკლებად ყველაზე დიდი ქალაქი იქნება, თუ ეს გამოვიდა. მაგრამ ჯერჯერობით ამის ნიშნები არ არის. მარიუპოლი მყარად დგას და არაპირებს დანებებას, იგი იბრძოლებს და ბრძოლას განაგრძობს. შეიძლება იყოს მასირებული შეტევები კიდევ გაგრძელდეს, როგორც აქამდე იყო, მათ შორის მშვიდობიანი მოსახლეობის დაბომბვა, თუმცა ქალაქი ბოლომდე იბრძოლებს და ბოლომდე დახვდება რუსებს, როგორც საჭიროა. ბანოზურა, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.